ხუთი პრინციპი SPF-ის გამოყენების. პირველი, წაისვით SPF-ი 15-20 წუთით ადრე სანამ გახვალთ სახლიდან. მეორე, წაისვით საკმარისი რაოდენობა, რას ნიშნავს საკმარისი რაოდენობა? ეს არის, იცით, პრინციპი ორი თითის ან დაახლოებით ნახევარი ჩაის კოვზის ოდენობით. ეს რაოდენობა საკმარისია იმისთვის, რომ ამ საცხმა დაიწყოს მუშაობა. მესამე პრინციპი. დეკორატიულ კოსმეტიკაში SPF-ის რაოდენობა არის სუფთა, ასე ვთქვათ, დეკორატიული, იმიტომ რომ არის დეკორატიულ კოსმეტიკაში. ჩემო კარგებო, დეკორატიული კოსმეტიკის SPF-ის შემცველობა თქვენ არ დაგიცავთ მით უმეტეს ზაფხულში, გაითვალისწინეთ ეს, ამიტომაც სანამ დაიტანთ მაკიაჟს, მაკიაჟის ქვეშ წავისვათ მზისგან დამცავი საშუალება. აი ეს პრინციპები გამოიყენეთ, ჩემო კარგებო, იმისთვის, რომ იყოთ სულ დაცულები და ხო, რაც მთავარია, არ დაგავიწყეთ, რომ მარტო სახეზე არ მისაუბრია, ვისაუბრე ასევე ყელის ზონაზე და დეკოლტეს ზონაზე, რადგანაც იქ საკმაოდ ნაზი კანია. გაითვალისწინეთ ეს ყველაფერი. აბა, კარგ ზაფხულს გისურვებთ ყველას.